Parlamentis ofitsialuri webguardi randomime dghis tsin gannakhda. Me9 arkhma aghmoachne rom aghnishnul webguardze sakamdeblo bazashi parlamentis reglamentsa da sakartvelos konstitutsiashi shetsdomebia. Ganakhlebuli internet gverdze orive sakamdeblo aktis mozolebuli versiebia atvirtuli. Amis garda ertmanetsisagan ganskhovdeba konstitutsiis kartvuli da ingliisuri versiebits. Reglamenti შედარებით ასე დაახლოებით 2008 წლის რეგლამენტი და 2008 წლის ვერსია, რომ კონსტიტუცია კიდევ უფრო მანამდელი. საქართველოს პარლამენტის განახლებულ ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაციის მიხედვით, საქართველოს პარლამენტი პროპორციულად არჩეული 150 და მაჟორიტარული სისტემით არჩეული 85 წევრისგან შედგება. Როგორც კონსტიტუციის ასევე რეგლამენტის ტექსტში წერია, რომ მაჟორიტარული პრინციპით აირჩევა 85 დეპუტატი, რაც 100 არ არის დღესდღეობით, დღევანდელი მოქმედი კანონმდებლობით 75 დეპუტატი აირჩევა მაჟორიტარული პრინციპით, ხოლო ახალი ცვლილებებით უკვე 73 დეპუტატი. საქართველოს პარლამენტის ვებგვერდი რამდენიმე დღის წინ განახლდა. შეცდომები რეგლამენტის გარდა ვებგვერდზე განთავსებულ კონსტიტუციაშიც არის. მათ შორის განსხვავებული ინფორმაციები დევს ქართულ და ინგლისურ ვერსიებშიც. პარლამენტი შედგება საყოველთაო თანასწორი და პირდაპირი საარჩევნო უფლების საფუძველზე ფარული კენჭისყრით 4 წლის ვადით პროპორციული სისტემით არჩეული 150 და მაჟორიტარული სისტემით არჩეული 85 პარლამენტის წევრისგან. შეიძლება მხოლოდ რაღაც ტექნიკური ხარვეზი იყოს, აშკარად ძველი ტექსტი არის, ანუ რეგლამენტსა მოცემული პარლამენტის ვებგვერდზე, რაც დღევანდელობას არ შეესაბამება. საქართველოს პარლამენტის ინფორმატიკის დეპარტამენტში აღნიშნულ შეცდომებს ვებგვერდის რამდენიმე დღის წინ განახლებას უკავშირებენ. გადავედი ჩვენი და ახალ საიტზე და ვარ თან მუშა რეჟიმში, ვასწორებ ხა. ეს გადაიტანეს და ახლა მიდის გასწორება და ყველაფერს გავასწორებ, უბრალოდ ძალიან ცუდად დროა და ყველგან ვერ მოვასწარი. ინფორმატიკის დეპარტამენტში ამბობენ, რომ შესაძლოა ვებგვერდზე სხვა შეცდომებიც იყოს. იქ განთავსებული რეგლამენტი 2007 წლისაა. კონსტიტუციაში არსებული ცვლილება კი 2005 წელს არის შესული.